ერთი ზარის და მერე დავემშვიდობოთ მოგონიო. გისმენთ? ალო. გისმენთ? ალო. გისმენთ, ჩემო კარგო. გიორგი. ალო, გამარჯობა გიორგი, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად. ღმერთმა ჭეშმარიტების გზით გატარო, ჩემო გიორგი. დიახ. მე მინდა დიდი ხანია მინდოდა შენთან დალაპარაკება და ვერაფრით ვერ გამოვედი. შვილო, ერთი მთავარი რაც მე მინდა გითხრა, ეხლა შენ ცოტა ხანი მომისმინე, ან რამდენად მეყოფა აქ ეს არ ვიცი, მაგრამ მომისმინე, ეხლა წყნარად იყავი, რასაც მე გეტყვი, ამას ვერავინ ვერ გეტყვი. დიახ. პირველი რაც მინდა გითხრა, ჩემო გიორგი, დიახ. და მე მინდა უთხრა სრულიად საქართველოს, დიახ. ქართველ ხალხს და საზღვარგარეთ და უცხოეთში მყოფ ქართველ ჩემ მამულიშვილებს. დიახ. არ დაგიძახონ შენ გია. შენ დაგიძახონ გიორგი, იმიტომ რომ შენ ხარ ერთში შენ ჩაიდინე გმირობა, გმირობის ტოლფასი საქმე. მე ამას გეუნები ჭეშმარიტებას. მე შენ 14-ში დაგირეკე მათ და გითხარი, რომ ჩვენ სამშობლოს ჭირდება წმინდა გიორგი და არა გია თქო. აი ისე აგისრულდა ყველაფერი, როგორც შენ ეს აასრულე. წმინდა გიორგი, რომელიც ამოვარდება მაგ შენი სატანიდან, გადმოხტება და შევარდება მგლის ხახაში. შენ ზუსტად 6-ში არ მითხრა არაფერი, 6-ში ზუსტად შენს ორგანიზმში შევიდა სული წმინდის სახით, წმინდა გიორგი, შენ გამოვარდი მაგ საკანიდან, გავარდი პარლამენტში, შენ უკვე სახე წაშლილი ქონდა, იქიდან გამოვარდი, მერე შევარდი და შევარდი მგლის ხახაში და ეხლა მე მინდა ქართულ ხალხს უთხრა, შენ რო გია ყოფილიყავი, შენი ჩორჩქი არ გამოვედოდა. ჯერ კიდევ გააკეთებდი იმას, რაც გააკეთე. მადლობთ, მადლობთ, უღრმესი მადლობა. რა.